გამარჯობათ. აი მეოთხე სურათზე მოცემული სავარჯიშო შევასრულოთ ერთად. აქ ცხრილიც არის მოცემული სურათზე, ეს ცხრილი თქვენ სახელმძღვანელოშიც არის, რა თქმა უნდა ჯობია რომ როულში გადაწეროთ. Და მოდი დავიწყოთ ამის შევსება, ხო? რამოდენიმე მაგალითს ახლა ერთად გავაკეთებ. დავიწყოთ პირველი, ეს პირველი ვექტორი. ეს პირველი ვექტორის თვის აქ ცხრილს თუ შეხედავთ, ხო, მარი საწყისი წერტილის კოორდინატი x0 და y0-ია, ორი კოორდინატი. ბოლო წერტილის კოორდინატები x და y-ია. თვითონ ვექტორის გეგმილი არის ეს x ღერძზე ეს x და ვექტორის გეგმილი y ღერძზე ეს y, ხო? და თვითონ შემდეგ ვექტორის სიგრძე, ალბათ მოდული მისი არა, რომ გავგამოთავოთ. კარგი, დავიწყოთ საწყისი წერტილის კოორდინატებით. x კოორდინატი რომ ვიპოვოთ აქ არის, შეხედეთ ეს x0 არის 0 და y0 არის 7, ხო? საწყის წერტილის კოორდინატები 0 და 7. ესე იგი x ღერძზე კოორდინატი რო ვიპოვოთ ამ წერტილის, x ღერძზე მართობი უნდა დავუშვათ და ხედავთ მოდის სათავეში რა პირდაპირ, რომელსაც წერტილი სათავეში შეესაბამება რიცხვი 0, ესე იგი 0-ია x0. ხოლო y0-ია, როგორც აქ ნახაზიდან ჩანს, 7 სტოლია რა, პირდაპირ 7 სტოლია. ეხლა ბოლო წერტილის კოორდინატები ვიპოვოთ. ბოლო წერტილის ორივე კოორდინატი ეს სათავეში მოდის, ეს ბოლო წერტილი სათ კოორდინატ სათავეს წარმოადგენს და ამიტომ ის ორივე კოორდინატი x და y-ის 0 სტოლია. ეხლა ეს x ხო ვიცით როგორ უნდა გამოთვალოთ, ხო? x ღერძზე ვექტორის გეგმები რო ვიპოვოთ, ამ ღერძზე ვექტორის ბოლო წერტილის კოორდინატს უნდა გამოაკლოთ მისი სათავის კოორდინატი. ასევე y ღერძზე რო ვიპოვოთ ეს y-ი ანა y ღერძზე ესე იგი ამ ვექტორის გეგმები რომ ვიპოვოთ ეს y-ი ფორმულა დავწეროთ მანე აქაც ბოლო წერტილის კოორდინატს ამ ღერძზე ვექტორის ბოლო წერტილის კოორდინატს უნდა გამოკლოთ მისი სათავის კოორდინატი. ხო, მოდი ხოლმე დავთვალოთ მანე ეს x-ი, ეს x-ი იქნება x უნდა გამოაკლო x0, ხო? 0-ს 0 რომ გამოაკლო 0-ია, რა თქმა უნდა. x ღერძზე მისი გეგმები 0-ია. ეს y-ის სიტული იქნება. 0-ს უნდა გამოაკლო 7, ხო? ბოლო წერტილის კოორდინატი არის 0, y, ხო? ხედავთ, არა და საწყისის 7, 0-ს მინუს 7 არის მინუს 7. ეს y იქნება მინუს 7. ვის სიტული იქნება ეს ვექტორის სიგრძე? ეს ვექტორის სიგრძე ასეთ შემთხვევაში თვითონ ემთხვევა თვითონ y ღერძზე გეგმილის მოდულს, ანუ მინუს 7-ის მოდული არის 7. 7 სტოლია ეს ისეთი ნახაზიდან ჩანს. ახლა მეორე ვექტორი აღვიღოთ ეს ორი. დავაგეგმილოთ ეს ახლა სათავის კოორდინატები ვიპოვოთ x0 პოლი არის, როგორც ვთქვათ 1-ის, ხო? 1-ის შეხედოთ. და y0 პოლი იქნება 10-ის, არა? ცხრის მე 10, ხო? ეს 10-ის. ესე იგი დავწეროთ აქ 1 და 10. ახლა ვიპოვოთ x და y, ანუ ბოლო წერტილის კოორდინატი. ბოლო წერტილის კოორდინატი x ღერძზე იქნება 7. x ტოლია 7-ის, ხოლო y-ი იქნება კლავ 10, არა? შეხედეთ, კლავ 10 ბოლო წერტილის კოორდინატი იგივე იქნება ამ წერტილიდან. მართობილი დავუშვათ y ღერძზე, მოდის 10 10 ემთხვევა, ხო? ამიტომ ეს 10 ტოლია. ეხლა ეს x-ის სიტული იქნება x, ანუ 7-ს უნდა გამოვაკლოთ 1. ხო? 7-ს რო 1 გამოვაკლოთ არის 6. ესე იგი ასეთ შემთხვევაში ეს x იქნება 6-ი. ხოლო y ღერძზე მისი გეგმილი იქნება 10-ს უნდა გამოვაკლოთ 10, ხო? 10-ს 10 გამოვაკლოთ 0 ტოლია. y ღერძზე მისი გეგმილი არის 0 და ეს ორი ვექტორის სიგრძე იქნება ასევე დაემთხვევა მისი ასე ვთქვათ x ღერძზე გეგმილის მოდულს. ან ასე იქნება 6 ტოლი. შევწეროთ აქ ეს არის 6. კარგი, საცხრილში ახლა და ასე შემდეგ არის გაკეთებული და ბოლოს არის ეს მე-11 მე მგონი, ხო, ბოლო ის არის და მოდი ჩვენ რომელიმე გავაკეთოთ აქ კიდევ დანარჩენები, შეიძლება თქვენ თვითონ გავაკეთოთ, აი თუნდაც ეს მე-3, ხო, იყოს აქ ეს 3 დავწეროთ, არა. ეს 3 ვექტორი, აი ეს საცხრილში შევიტანოთ და მე-3 ვექტორის სათავის კოორდინატი x ღერძზე x0 არის 10, ბოლო წერტილის კოორდინატი y0 არის ესეც 10. შევიტანოთ x0 და y0 არის 10 და 10.
ეხლა ბოლო წერტილი, აი აქ არის ბოლო წერტილი მესამე ვექტორის, ხო? ბოლო წერტილის კოორდინატები იყო, შეხედეთ, x-ზერდი არის 15 და y-ზერდი არის 7, რა. არ შეგვეშალოთ კარგად. როულში რომ გააკეთოთ, გამარჯობია, სახაზავით გააკეთოთ, ხო? არ შეგვეშალოთ. 15 და 7 x-ი არის 15, y-ზერდი 15-ია. კოორდინატი, y-კოორდინატი არის 7, ხო? მოდი ახლა ვიპოვოთ SX-ი. SX-ი რო ვიპოვოთ X, ანუ 15-ს უნდა გამოვაკლოთ X0. 15-ს რო X 10 გამოვაკლოთ, იქნება 5. SX-ი 5. X გერდე ამ ვექტორის გეგმილი არის 5. ხო და ახლა აი Y გერდე გეგმილი რო ვიპოვოთ, ეს Y კი Y კოორდინატ 7-ს უნდა გამოვაკლოთ 10. Y0, ხო? Y-ს მინუს Y ბოლო. 7-ს რო 10 გამოვაკლოთ, არის მინუს 3. კარგი. მოდი ახლა ვიპოვოთ ეს ეს ვექტორი სიგრძე თვითონ, ეს მესამე ვექტორი სიგრძე. შეხედეთ, აი მართკუთხა სამკუთხედია, ხო? ყურეთ, სადაც კათეტები, ერთი კათეტი ეს არის SX-ის ტოლია, ხოლო მეორე კათეტი SY-ის ტოლია, რა. SY-ის ტოლია, ხო? აი ეს კათეტი. ეს SY-ია, ეს კიდე SX-ი. ანუ ამ ვექტორის სიგრძე, ეს ვექტორის სიგრძე ტოლი არის ფორმულა დავწეროთ, ხო? SX კვადრატში плюс s y კვადრატში და ფესვი აქედან, ხო? და მოდი ჩვენ შემთხვევაში არის 4 და 3, ან მინუს 3-ის კვადრატი, რა თქმა უნდა, 9 არის, 5-ის კვადრატი არის 25, 9 და 25 იქნება 34 და ეს მესამე ვექტორის მნიშვნელობა იქნება ფესვი 34 და კვადრატული ფესვი 34. ხო? აი ესე შეგვიძლია ის დავთვალოთ რა. ეს მე-11-ს გამოთვალოთ თუ მინათა. ეს მე-11-ს შეხედეთ, საწყისი წერტილის კოორდინატი x0 არის 6 და y0 არის 0. შევიტანთ x0 არის, აი ეს 11. x0 არის 6, y0 არის 0. მოდით შევიტანოთ ახლა x-ი და y-ი ბოლო წერტილის კოორდინატები. ბოლო წერტილის კოორდინატი x გერძე არის 10, ხოლო y გერძე კლავ 0-ია, ხო? ამიტომ sx-ი რისი ტოლი იქნება, შეხედეთ. sx-ი იქნება x - x 0, ანუ 10 უნდა გამოვაკლოთ x-ი. sx-ი არის 4, ხოლო sy-ი რისი ტოლი იქნება 0-ს რო 0 გამოვაკლოთ არის 0. და 4 და 0. აი ახლა ამ ფორმულაში რო ჩასვათ, 4-ის კვადრატი არის 16, 0-ის კვადრატი 0-ია. გამოგვია კვადრატული ფესვი 16 და 16-დან ფესვი ამოდის და ისე 4-ია, რა თქმა უნდა. ესე იგი, ვექტორის სიგრძე, ასე ვთქვათ, ემთხვევა მისი x ღერძზე გეგმილის მოდულს, ხო? 4-ის ტოლია, რა. ხო? კარგი, იმედია რომ დანიშნულებს გააკეთებთ, ხო, თქვენ თვითონ. თუ რომელიმე გაუგებრობა იქნა მომწერეთ, რომ აი მეოთხე სურათზე აი ეს ეს ვექტორი ვერ გავიგე როგორ დავაგეგმო და დაგეხმარებით. ყურადღებისთვის მადლობა. ნახვამდის.